Parlamenti savcudomaris ganchadebas politikur spektrshi aphaseben Nino Arguliani gaguatsnobs detalebs. Ma შემდეგ რაც ცნობილი გახდა, რომ გამჭვირვალობის კანონის ამოქმედების შემდეგ იუსტიციის სამინისტროს რეესტრში იმაზე მეტი ორგანიზაცია დარეგისტრირდა, ვიდრე ამ კანონს აპროტესტებდა, ოპოზიციას სათქმელი ისდარჩა, რომ ეს ორგანიზაციები დარეგისტრირებული ორგანიზაციები კავშირში ქართულ ოცნებასთან არიან. ოპოზიციის წარმომადგენლები ამ თემაზე საუბრისას ამბობენ იმასაც, რომ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ამ კანონს გააუქმებენ, თუმცა ერთი მნიშვნელოვანი რამ რაც დღეს მათ განცხადებებისას თქვეს, თქვეს ის, რომ მათთვის ყველაზე ავტორიტეტული ორგანიზაციები რეესტრში რეგისტრირებულები არ არიან და რეგისტრაციას არ აპირებენ, როგორც ჩანს ნაციონალური მოძრაობისთვის არასამთავრობო ორგანიზაცია ქვეყანაში მხოლოდ საერთაშორისო გამჭვირვალობა და სამართლიანი არჩევნებია. მაკანოს გავაუქმებ ზუსტად ორ კვირაში, როგორც კი ახალი პარლამენტი დაიწყებს მოქმედებას. არასდროს საქართველოში მსგავსი კანონები არიარსებებს, რომელიც შეზღუდავს სამოქალაქო სექტორს. არასამთავრობო ორგანიზაციებში არის ბევრი ორგანიზაცია, რომელიც მათ შორის შექმნილია მხოლოდ და მხოლოდ იმ მიზნით, რომ გაატაროს ხელისუფლების პოლიტიკა. შესაბამისად, ეს ყველაზე ძლავრი ჩვენს დასავლეთ პარტნიორებთან ყველაზე მაღალი ავტორიტეტის მქონე და საარჩევნო პროცესთან მიმართებაში ყველაზე მაღალი ავტორიტეტის მქონე ორგანიზაციები არ არიან რეგისტრირებული ამ რეესტრში. რეესტრიდან მიღებული მონაცემები მართლ პარტიას არწმუნებს, რომ პროტესტის უკან რეალური ამბები არ დგას და არწმუნებს იმაშიც, რომ თავის დროზე ამას არასამთავრობო ორგანიზაციები მიზანმიმართულად ეწინააღმდეგებოდნენ, მათ შორის იმიტომ, რომ დამალული თანხების და პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენებული თანხების გასაჯაროება არ უნდოდათ. სხვა შემთხვევაში მართველი გუნდი პრობლემას ვერ ხედავს იმაში, რომ საზოგადოებას დეტალურად ჰქონდეს ინფორმაცია თუ ვინ საიდან ფინანსდება და რაში იყენებს ამ თანხებს. ჩვენ თუ კეთილსინდისიერი ადამიანი ხარ, კეთილსინდისიერი ორგანიზაცია ხარ, რატო უნდა ეწინააღმდეგებოდა გამჭვირვალობას? ხო აქ რაზეა საუბარი? შენ თანხებს რო იღებ უცხოეთიდან, დაფინანსებს ვიღაც არ უცნი, უცხოური მთავრობა ან რაღაცა ორგანიზაცია, ხო? ეს უნდა დაარეგისტრირო, უთხრა ხალხს, დეკლარირება გაუკეთო, რომ რა თანხები მიიღე, ვისგან მიიღე და რა კონკრეტულ პროექტებში ხარჯა. ეს რა თქმა უნდა მამანს არ მოწონს. და რატო არ მოწონს? იმიტომ რომ პირდაპირ აფინანსებენ რევოლუციას, პირდაპირ აპირისპირებენ შუღლის გაღვივებას და დაპირისპირებას საზოგადოებაში, გახლეჩვას საზოგადოების, ექსტრემიზმის დაფინანსებას და ეს შავად ხდებოდა იმ მსუყე არასამთავრობო ორგანიზაციების გავლით, რომლებიც პირდაპირ შეინიშნებიან რევოლუციურ პროექტების განხორციელებაში და საზოგადოების დაპირისპირებაში. სამოქალაქო რეალურმა სექტორმა გამოიჩინა პასუხისმგებლობა ის, რომ ემსახუროს თავის მოქალაქეებს და განაგრძოს ჩვეულ რეჟიმში მუშაობა. დღეს ხედავთ, რომ იმაზე გაცილებით უფრო მეტი არის დარეგისტრირებული და გავლილი აქვთ იუსტიციის სამინისტროს ყველა ის პროცედურები, ვიდრე ეს, ასე ვთქვათ, 136 არის ვინც აპროტესტებს და ჯერ მხოლოდ 156 არის უკვე ვინც გაიარა რეგისტრაცია. 300 არის მოლოდინის რეჟიმში და დარწმუნებული ვარ, რომ ისინიც გაივლიან ამ პროცედურებს. ვხედავთ, რომ ესეც იყო ტყუილი ხმაური და ის ფაშისტური ლიბერალური მიდგომებით ისინი, ვინც ნამდვილ საქმეს და რეალურ საქმეს აკეთებენ, ვერ მოახდინა გავლენა. არასამთავრობო ორგანიზაცია ეგრეთ წოდებული, რომელიც გამოვა პარლამენტის მიტინგზე, დაიწყებს ლაპარაკს ტექნიკური მთავრობის შექმნაზე, დღევანდელ ტექნიკურ მთავრობაზე არ ვლაპარაკობ ორი წელი წინ. და მერე იმასაც განაცხადებს, რომ თითოეულ ზათარიან ამ ტექნიკური მთავრობის ფორმირებაში მიიღონ მონაწილეობა, არანაირი კავშირი არასამთავრობო მოძრაობის იდეასთან არ აქვს. ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური ორგანიზაციების გაგრძელება. საქართველოს კანონმდებლობით და არა მხოლოდ საქართველოს კანონმდებლობით აკრძალულია უცხოეთიდან პოლიტიკური ორგანიზაციების დაფინანსება. არა მხოლოდ არჩევნების დროს, ზოგადად საერთოდ. სამწუხაროდ, ეს პოლიტიკაში შეფარებული არასამთავრობო ორგანიზაციები გამოიყენებიან პოლიტიკური ორგანიზაციების ირიბად დასაფინანსებლად. ისინი პოლიტიკურად ანგაჟირებულები არიან და კონკრეტულ პოლიტიკურ ამოცანებს ისახავენ მიზნად.
გამჭვირვალობის კანონთან დაკავშირებულ პროცესს ტყუილი ხმაური მართლმა პარტიამ მას შემდეგ უწოდა, რაც ცნობილი გახდა, რომ რეგისტრირებულია, რეესტრში რეგისტრირებულია 156 ორგანიზაცია, 300 ორგანიზაციის მონაცემები, განაცხადი კი ამჟამად დამუშავების პროცესშია, რაც შეეხება კანონის მოწინააღმდეგეებს. ისინი ასეთია 126 ორგანიზაცია და ეს მონაცემები ქართული ოცნებისთვის ბევრ ამეზე მეტყველებს. Ուսմենդիտ նինո արգուլիանց։